ხო, ხედავ ეხლა ტელევიზორში. დედა, სად იხარ გოგო, მან გაგიცივდება ყველაფერი. ადექი ახლავე დროზე. ე, ანასტასია ტელევიზორში? გადაცემაში მიიწვიეს დე? რა გადაცემაში მიიწვიეს, ბიჭო, აქციაზეა ვერ ხედავ? დედა, ეს ნორა არ არის? ანასტასია შუქნიშანთან გაიხედე. ნორა დგას? იმე ჟურნალისტი მეფარება კიდე ვერ ვხედავ ვერაფერს. რა გეფარება პირდაპირ ეთერშია ჩართული. აუ, ტელევიზორში გამოჩენა მეც მინდოდა. ის ბავშვიც ხო გამოჩნდა. დედა, ნორმალური ხარ ბიჭო შენ? იმ ბავშვმა მერე ევროვიზია მოიგო. გამოჩნდა. ხო, კაი, გაგითიშავ ეხლა. გიყურებ იცოდე დრონიდან. ხო, ჭკვიანად. დე, ქართულში მაქვს დასაწერი ეს და მიკარ ნახე. მომეცი. აიღე მიდი რვეული დაიწყე წერა. ბიჭმა გადაწყვიტა ქალაქში წამოსულიყო. დედა, ეს თეკლა არ არის? წასულიყო დედა, ეს თეკლა არ არის. ანასტასია, თეკლა ამანდა გეძებს სავარაუდოდ. აი ტროტუარზე გადადი მარჯვნივ. შენგან მარჯვნივ, ჩემგან მარცხნივ, რა ვიცი. ჩემგან მარცხნივ, რა ვიცი. მაღლა აიხედე. ხო, მთავარი არხის დრონია და მანდან გიყურებ. კუდი წამოიფარე. წამოიფარე. შო, დავწერე, ჩავალაგებ ეხლა ჩანთას. დედა, სულ ეგ იყო? რავი, ოთხი სიტყვა. ჩაალაგე მიდი ხო, რა ვიცი. მოვიდი. აუ, ძალიან მეძინება, მთელი ღამე გავათინით. სად მიდიხარ შენ? აქციაზე. შენ რომ მოხვედი, ეხლა მე წავალ ჩაგენაცვლები. თან ახალი პალტო ჩავიცვი, ხო და თუ გამოვრჩდი იქ ტელევიზორში გადამიღე ფოტო.